14 წლის ესტერ ჟოაო მენსტრუალური ციკლის ირგვლივ არსებული მრავალი ტაბუს გამო სკოლაში 198 გაკვეთილი გააცდინა, რაც სასწავლო წლის თითქმის 1/13-ია. ამ მიზეზით მას მერვე კლასის მასალის ხელმეორედ გავლა მოუწია. 2019 წელს სკოლის გაცდენა ხშირად მიწევდა. სკოლაში დასაბრუნებლად მენსტრუალური ციკლის დასრულებას ველოდებოდი. 2020 წლიდან ჰიგიენური საფენების გაკეთება ჩემით დავიწყე. ინტიმური ჰიგიენისთვის საჭირო ნივთები ძვირი და ბევრისთვის ძნელად ხელმისაწვდომია. ნაჭრებისგან დამზადებული საფენები ნაკლებად ეფექტიანია. ამიტომ ის სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ასეთ საფენებს იყენებენ, ხშირად დაცემის, სტიგმისა და იზოლაციის ობიექტები ხდებიან. 2019 წლამდე მოზამბიკის რესპუბლიკაში წელიწადში საშუალოდ 50 მოსწავლე გოგონა სკოლას ვერ ამთავრებდა, რადგან მათ ოჯახებს ჰიგიენური საფენების შესაძენად საკმარისი თანხა არ გააჩნდათ. პრობლემის მოგვარება საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია გადაარჩინე ბავშვები ცდილობს. მათი ინიციატივა ტრადიციული აფრიკული ქსოვილისგან მრავალჯერადი გამოყენების საფენების დამზადებას გულისხმობს. დედებს აღარ აქვთ საკმარისი დრო, რომ გოგონებს დაუსხდნენ და ეს ყველაფერი ასწავლონ. ამიტომ ჩვენ ვუერთდებით აქტივისტებს და ამას ჩვენს თავზე ვიღებთ. ასევე ვასწავლით სკოლის მასწავლებლებს, რომ მათ თავიანთ მოსწავლეებს გადასცენ ეს ცოდნა. საგანმანათლებლო პროგრამაში ჩართული მასწავლებლები და ექთნები გოგონებს ჰიგიენასა და საფენების დამზადებას ასწავლიან. ამ პროგრამის მეშვეობით 2 წლის განმავლობაში 12-დან 24 წლამდე 1957 გოგონა მისწავლა მრავალჯერადი საფენების კერვა და გამოყენება. ზოგიერთ ადამიანს შეუძლია ამ საფენების მაღაზიებში შეძენა, თუმცა ყველას არ აქვს ამის შესაძლებლობა. ამიტომ ახლა მე ვამზადებ და გოგონებსაც ვასწავლი. შემდეგ კი ისინი თავიანთ მეგობრებს გაუზიარებენ ნასწავლს. არსებობს სხვა პრობლემებიც. ზოგიერთ ოჯახს კერვისთვის აუცილებელი მასალა არ გააჩნია. თუმცა პროექტის წევრები ამ ოჯახების დახმარებასა და საჭირო ნივთებით უზრუნველყოფას ცდილობენ.